სიამოვნებით წარმოგიდგენთ გადაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთ და ადვოკატი და მომღერალი მუსიკოსი ბატონი მიხეილ რამიშვილი. დილამშვიდობისა ბატონო მიხეილ, თქვენ უკვე არაერთხელ ყოფილხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვისაუბრია სხვადასხვა თემებზე და მეტნაკლებად გიცნობთ ჩვენი მაყურებელი. დღესაც ხელოვნების სფეროზე გვიწევს საუბარი, კონკრეტულად კი თქვენი მამის შემოქმედება შევეხებით, რომელიც სხვა სახით გრძელდება მისი გარდაცვალების შემდეგ. გულისხმობთ იმ დისკს, რომელიც გამოიცა არც ისე დიდი ტირაჟით, მაგრამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა. ფრანგულ ენაზე ითარგმნა მოკლედ მისი სიმღერები. ალბათ ლოგიკურად ჩდება შეკითხვა, რატომ მაინც და მაინც ფრანგულ ენაზე და საერთოდ როგორ გაჩნდა? ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით. გილოცავთ მირქვას. დღევანდელ დღეს და მე ვილოცავ სრულიად საქართველოს ჩვენი პატრიარქის ჯანმრთელად ყოფნას, ვუსურებ დიდხანს სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და გამძლეობას. ვუსურებ გამძლეობას და ყველაფერი კარგად იქნება მეთარწმუნებული. ჩვენც გჯერა ამისი. მადლობა რომ ისარგებლეთ ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა. რაც შეეხება ამ იდეას, ეს იდეა მომდინარეობს და წარმოიქმნა იქიდან, რომ ჩემ გოგოს ძალიან ხშირად დავყვები გასტროლებზე და როდესაც მუსიკოსი ლისა რამიშვილი დავაკონკრეტებ ჩელისტი და შესაბამისად როდესაც იქ ვეცნობოდი მუსიკოსებს, ნუ ერთადერთი ჩვენი გაცნობის мотивацией дрос იყო форма სიმღერის მღეროდი ქართულად მამაჩემი სიმღერებს და ძალიან მოწონდათ ჰარმონიულად მეკითხებოდნენ ლექსიში ნას შესაბამისად არაერთხელ ვუთქვე რომ არა გავსურვი რომ სხვა ენაზე ითარგმნოს ჩვენი ფრანგებიც იყვნენ გერმანელებიც და როდესაც დაბრუნდი ვრუნდებოდი ფიქრობდი რომ როგორ შეიძლებოდა ეს ყველაფერი მომხდარიყო და ერთდღესაც როდესაც ვჭობდი ოჯახში ჩემო მეუღლე მითხრა რომ მოდი ერთი ფრანგულ ენაზე ვცადოთ. ჩემ მეუღლე შევეკითხე ერთი ორი სიტყვა მაინც მითხარი ფრანგული, რამე შეიძლება, იმიტომ რომ მე რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ფრანგული ენა არ ვიცი. თუმცა შემდგომ შეასრულეთ ეს ოპერა ფრანგულად. ხო, შემდგომ შევასრულე და აი ეს წამოვიდა ეს იდეა, რომ ძალიან მოხდა, ყველა ენა უხდება ყველაფერს, მაგრამ ჩემთვის მაინც რაღაც ფრანგული ენა ძალიან ახლოს იყო. და შესაბამისად ითარგმნა ძალიან ნიჭიერმა, ძალიან კარგმა თავისი სპეციალობით ნინო ნიკოლაშვილს ვთხოვე, გავეცანეთ ერთმანეთს, გადავეცი რამდენიმე ლექსი და მან თარგმნა ეს ყველაფერი და მან კიდე მასალა რაღაც პერიოდი როგორ უნდა წარმოთქვა ალბათ. წარმოთქვა და შესაბამისად რა შინაარსის იყო თქვა. ოთარ რამიშვილის სიმღერების ტექსტები ისეთი ძალიან კოლორიტულია, რაღაც სპეციფიური ტექსტია თვითონ და რამდენად რთული იყო ფრანგულად თარგმნა, რამდენად გაგიჭირდათ თქვა თუნდაც თარგმნელის მოძებნა, ვინც სათანადოდ თარგმნიდა თქვენ ანუ იმ მუსიკას, იმ სტილს შეინარჩუნებდა, რაც ახასიათებს ოთარ რამიშვილის სიმღერების ტექსტებს. და როგორ ჟღერს, აი თქვენ თავად ასრულებთ როგორ? ხო, იცით როგორი რაღაცა არის, რა თქმა უნდა, ყველას თავისი ხედვა აქვს ამ სიტუაციაში, ყველა თარგმელი კარგი არის, ზოგი უკეთესი, მაგრამ როდესაც ეს შეხვედრა იყო, ნინომ თვითონ მოითხოვა, რომ თქვათ რამდენიმე სიმღერა მე მღერა რაღაცა ის ხონოდა და თვითონაც გაეცნო პრინციპში ამ ყველაფერს და ნუ ეს უკვე მის პროფესიონალიზმი და მომდინარეობდა მიიღო ისე როგორც უნდა ყოფილიყო ოთარი სიმღერები და ლექსები პირველ რიგში. რაც შეეხება თქვენ შესრულებას, თქვით რომ ანუ არ იცით ფრანგული ენა, მაგრამ აი როგორ მოხდა შემდეგ უკვე ამ ტექსტების ათვისება და მე ამღერება. ხო, ისეთ როგორი რაღაცა. ამღერება უფრო გრუადვილი იქნებოდა. ქართული აქცენტი. ამღერება. ქართული აქცენტი. დაძლიეთ. ცოტა ბევრი ვერა. იცით რა არის, ხა თვითონ ეს დისკი როცა გამოვიდა, გაიგზავნა საფრანგეთში, გარკვეულ წრემ ჰქონდა შემხებლობა ნინო სამეგობროს, ჩემ სამეგობროს ესე რომ თქვა და ფრანგებმა როდესაც მოისმინეს კომენტარები დადეს და ერთ-ერთ კომენტარში მართალია იგრძნობა, არა ფრანგული ჩემი ესე რომ თქვა კილო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში დადებითად შეაფასეს. დადებითად შეაფასეს. შევახედებ დისკს თუ შეიძლება და ამ კომენტარებზეც ვისაუბროთ, ანუ მივადექით საბოლოო ჯამში ადრესატს, ხო, ვისთვისაც ეს ყველაფერი შეიქმნა. აი უფრო ცლად რო ვისაუბროთ, როგორ მიიღეს გარდა იმაზე რომ არ ვთქვათ რომ თქვენი შესრულება
დადებითად შეაფასეს, ზოგადად როგორ მიიღეს? აი როგორ მიიღეს და აი როგორც თქვათ, ყველა ერში არსებობდა და დღესაც არის სახალხო მთქმელები, ესე რომ ვთქვათ რა. აი როგორც იყვნენ აშუღები, როგორც საფრანგეთში არიან შანსონები, როგორც ჩვენთან არიან თქვათ ბარდები. Да შესაბამისად თვითონ ოთარის ტექსტები, ოთარის სიმღერები იყო მაინც აი ხალხის ხალხს ასჭირდებოდა, რაც ტკიოდა, რაც უყვარდა იმ ყველაფერზე თქმული. შესაბამისად ეს ძალიან ახლო იყო მათთვისაც და მიიღეს ძალიან ტკივილად. გარდა ამისა ძალიან დიდი როლი და დიდი მონაწილეობა მიიღეს იმ ჯგუფმა, რომელიც აი ამ ჩაწერის დროს შემოგვედით იყვნენ. ეს არის მევიოლინე, ეს არ არის მარტო თქვა გიტარაზე შესრულებით, ეს არის მევიოლინე ჩემი ლევან ჭედლიძე და აკარდეონისტი ვანიანო ხაჩიძე. და თვითონ ეს ნახატი დიზაინი გააკეთეს ნინო ჩაჩუამ და თეონა ყვაჭაძემ და ხმის რეჟისორი და ესე მასან ყოფი არის გელა იმნაძე და თამაზ დარსაველი და რომელმაც აი ეს ყველაფერში მონაწილეობა მიიღეს. ბატონო მიხეილ, თუ გქონდათ საფრანგეთში საშუალება, რომ აი გარკვეული აუდიტორიის წინაშე წარგედგინათ ეს დისკი, მოესმინა ვთქვათ, არა ვთქვათ ჯგუფს, არამედ მსმენელს. საფრანგეთში ჯერ და საქართველოში თუ აპირებთ ამის გაკეთებას? ესეთ რა არის, როდესაც სანამ ჩაიწერებოდა დისკად, სანამ გამოიცემოდა, იყო ეგეთი რაღაცა, რომ საქართველოში თბილისში, ესე რომ ვთქვათ, ჩატარდა ძალიან ისეთი პატარა საღამო, რომელზეც მოწვეული იყო საფრანგეთის ელჩი, მრჩეველი კულტურულ საკითხებში და ის მის მეუღლესთან ერთად დაესწრო, რომელიც როგორც თვითონ აღნიშნა, ძალიან მაყოფილი, ძალიან ბედნიერი იყო და მხოლოდ ეს მეტი ესეთი აფიშირება და ვთქვათ უფრო ფართო საზოგადოებისთვის ჯერჯერობით არ და შემდეგში. ალბათ ოთარამიშვილის სიცოცხლეში რომ მომხდარიყო ეს ამბავი, კიდე ცალკე ტექსტ და სიმღერას მიუძღვნიდა ამ ფაქტს, ბატონი ოთარი. რა თქმა უნდა, თავისი ჩეული იუმორითაც ალბათ ხო მიუძღებოდა ამ საკითხს. არა, იცით რა არის, ამ დისკში არის შესული ისეთი სიმღერები, თქვათ, როგორიც არის შამპანიური, კონიაკი, ფუგი და ნუ ფუტკარი და ძალიან ესეთი. ანუ ის ცნობილი ჰიტები, ცნობილი ჰიტები, რომლებიც თქვენ ვიცით ყველამდე უკურში გვაქვს და ფრანგებისთვის და ჩამპანიური კონიაკი დაგვენო ძალიან ახლობელია, ახლობელია მათთვის. ძალიან მნიშვნელოვანი ხალხის კომენტარებია შესული, ჯობია თქვენ წარადგინოთ, თან გაქვთ ეს როგორ დავა. ხო, აი ეს არის თვითონ დისკს ქვია ყვალმეცხლები მოხარგავენ ზეცას. პარალელურად ითარგმნა ნინოს მიერ ლექსები, რომელიც კრებულის სახით გამოვიდა, რომელსაც ქვია გელი. და შესაბამისად აქ არის იმ ადამიანების კომენტარები, რომლებმაც თქვა მოისმინეს და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები არიან და ეხლა ცოტა მიჭირს წაკითხვა ჩემზე, სიტყვაზე ვიძახი რა კომენტარები და თუ ნება გიქნება შეგიძლიათ თქვენ თვითონ სიამოვნებით გაეცნოთ. კი ბატონო, აი რაზეც გადაშალეთ იქ წავიკითხეთ. არა, ის მნიშვნელოვან ნებისმიერი რომელიც მოისმინე სიმღერები და ჩემს ფრანგ მეგობრებსაც მოასმენინე კონცერტით, ამოგიშროთ მაქსემილიან თვალებს შემი საყვარელი სიმღერა. კოცნით უკაცრავად, ის რაც ფრანგი მსმენელისთვის ალბომს სასიამოვნო მოსასმენს ხდის, არის სიმღერების ტექსტების გაგება, რომლებიც არაჩვეულებრივად არის ნათარგმნი. თარგმანს მრავალი ემოცია მოაქვს, მომღერალს აქცენტი ერთ-ერთი პლუსია სიმღერის ტექსტისთვის. ძალიან მომწონს აკომპანიმენტი, რომელიც ერთგვარ მელანქოლიასეს რომანტიკულ ტექსტებს. არაჩვეულებრივი ალბომია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წარმომიდგენია, რომ ბევრი ასეთი კომენტარი არის დართული ამ კრებულში. ანუ თქვენი აქცენტი ჩათვალეს პლუსად და ალბათ გარკვეულ ხიფს ნამდვილად ისე. ხიფად ჩათვალეს ფრანგებმა. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, ბატონო მიხეილ, რომ აი როგორც გიორგი თქვა დასაწყისში, ოთარამიშვილის გარდაცვალების შემდეგ მისმა შემოქმედებამ არაერთხელ ახალი სიცოცხლე შეიძინა და ოთონემსაძის პროექტი მახსენდება. ამ მხრივ აი ეს თქვა პროექტი ფრანგულად დაჟღერებული მისი სიმღერები. ამაში ალბათ თქვენი როლი არის განუსაზღვრელი, შეიძლება ითქვას. განუსაზღვრელი არის ის, რომ ოთარიმ ძალიან კარგი შემოქმედება დაგვიტოვა. ეს არ არის მარტო ჩემი ხედვა, ეს არის ყველა იმ ადამიანების, ვინც ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი გულისხმიერებით უდგება და იგივე როგორც თქვენ ბძანეთ ოთონ იმსაძე, ძალიან ნინო ქათამაძემაც,
მამაჩი სოთარის რამდენიმე სიმღერაში, ერთი სიმღერაში ასულა, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით იყო თავიზოზე, მაგრამ იქით როგორი რაღაცა არის, სამწუხაროდ არის ოთარის ისეთი სიმღერები, რომელიც საზოგადოებამ ფართოდ არ იცის, უფროს მეთაობამ უფრო იცის და ეხა ახალგაზრდა თაობამ ნელა უფრო ეჩვევა სიმღერების მოსმენის შემდეგ იმ შემოქმედების აღთქმას, რაც გააჩნდა მამას და შესაბამისად უფრო მეტად ჩანაწერები გააქვთ ამ სიმღერების, თუ უბრალოდ თქვენ როგორც სხვა შვილმა იცით და მაქვს და ერთხელ ჩვენ მაშინ არქივთან დაკავშირებითაც ჰქონდა ჩვენ საუბარი, მე მახსოვს და რაც მოვახერხე და ვთქვა და რაც დარჩა ეს ყველაფერი ძველი ჩანაწერები თავისი ძველი სიმღერებით, რომელსაც სხვანაირი გაფრთხილება ჭირდებოდა და შესაბამისად იმ მისამართზე გადაეცით არქივს, რომ შენახული ყოფილიყო და შესაბამისად ეს სიმღერები არსებობს, რომელიც ახლა სხვადასხვა ფორმაციით მოდის და საზოგადოების არეალში, ყურადღების არეალში ჩანს. ლიზა რამიშვილი, რომელიც არის ძალიან ცნობილი მუსიკოსი, პოპულარული საამაყო ჩვენთვის, თუ ქონია მას თქვა მცდელობა, რომ რაღაცნაირად ეს კომპოზიციები შეესრულებინა ბაბუის? ეცეთ როგორი რაღაცა არის, ნინო ქათამაძემ როდესაც შეასრულა სიმღერა სერენადა ქვია, ერთ-ერთ კონცერტზე ლიზამ, როგორც ოთარიშვილი შუმა და ცნობილმა ჩელისტმა, ესე რომ ვთქვა, ნინასთან ერთად აკომპანიმენტი გაუკეთა და თვითონ ეხა ლიზა ხერის, როცა საჭირო ხერის, როცა უნდა ხერის, გასაკვირის იქნება, მე მგონი რომარი ვიყერო, ვიცი, იქნება მალე ალბათ ისეთი კარგი იდეები, რომ ვთქვა ლიზა მარტო აკიარდა უკვე, შეიძლება იმგვაროს ხიდევაც ნახოთ. კი. ამ ეტაპზე ლიზა სწავლასაც განაგრძობს, ხო? შემოქმედების პარალელურად. ამ ეტაპზე შვეიცარიაში სწავლობს მუსიკალურ აკადემიაში და იქ ეუფლება უკვე და ძალიან ბევრი კონცერტები აქვს და წარმატებას უსურვებთ მას, რა თქმა უნდა. და ბოლოს დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ზოგადად როგორ აფასებთ, აი ზოგი თვლის ხოლმე, რომ შემოქმედება ამა თუ იმ ხელოვანის, მით უმეტეს თუ კი ის უკვე აღარ არის სოცხალი, ჯობია რომ დარჩეს იმ რაღაცა ორიგინალური ვარიანტით, ვიდრე რაღაცა ახლებური გაჟღერება მოხდეს ხოლმე. მე მგონი თქვენ უკვე ჩანს თქვენი განწყობიდან ის, რომ პირიქით მიესალმებით იმას, რომ ხდება ახალი ინტერპრეტაციით მივესალმები, კი, მივესალმები იმ საფუძვლით და იმ მოტივაციით, რომ რჩება ის ძირიფესვები, რაც არის საერთო და როგორც მოდის, რა თქმა უნდა, ინტერპრეტაციაც უნდა იყოს, განახლებულიც უნდა იყოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ცივილიზაციის პერიოდი, როცა არის ადამიანი, რომ ძველს არაზოს არ ევიწყოს, მაგრამ სწრაფო მაინც აი ძველიდან შექმნას ახალი ისეთი, რაც მას ყველაზე მეტად სჭირდება და ყველაზე მეტად მოუხდება და რა თქმა უნდა მე ვეთანხმები და ფაქტი არის, რომ კი, თქვათ, ახამდე თუ მარტო გიტარაზე ხდებოდა მამაჩემის სიმღერების შესრულება, იქ ჩაერთო ახლა აკარდეონიც, ვიოლინო, შესაბამისად ქართულიდან გადავედით ფრანგულზე და მერე ვნახოთ, მერე იტალიურს გადავალთ. ძალიან საინტერესოა, მე მგონი რომ აი ოთარ რამიშვილის ქართულმა თაყვანისმცემლებმა მოისმინონ ფრანგულად აღღერებული მისი სიმღერები და იმედია ამის საშუალება მალე გვექნება. აუცილებლად, როცა ყველაფერი წნარად მშვიდად იქნება, ჩვენ შემდეგი შეხვედრა უფრო გვექნება ესეთი მასშტაბური და გელოდებით ჩვენს დავაანონსოთ ჩვენს გადაცემაში ის კონცერტი, სადაც აღღერდება ის სიმღერები, რომელზეც ახლა საუბრობთ. და მომავალში ჩვენ სტუდიაში თუ გექნება ამის საშუალება. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას უსურვებთ ამ პროექტს, წარმატებას გისურვებთ თქვენს. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა მუსიკოსი და ადვოკატი მიხეილ რამიშვილი.